კომუნიკატორი ისევ პირდაპირ ეთერშია. ჩვენი სტუმარი არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ლაშა ჩალაძე. უღრმესი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ კომუნიკატორი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან უკვე რამდენიმე თვეა თანამშრომლობს და სპეციალურად ჩვენი მაყურებლისთვის კონკრეტულ кейსებს უფრო დეტალურად განვიხილავთ ხოლმე და იურისტის კონსულტაციას თავაზობთ ჩვენს მაყურებელს. ერთ-ერთი პირველი кейსი, რომელიც მინდა რომ განვიხილოთ, ეხება სადაზღვევო შემთხვევას. ჩვენმა მაყურებელმა 5 წლის წინ შეიძინა მანქანა, ოღონ განვადებით. კონკრეტული ბანკი აფინანსებდა 70%-ით ამ მანქანის სესხს. ასევე ეს სესხი ავტომატურად გულისხმობდა იმას, რომ მოხდა მანქანის დაზღვევა. თუმცა მას შემდეგ, რაც ავტოავარიაში მოყვა ჩვენი მაყურებელი, წარმოიშვა რიგი პრობლემები. უფრო დეტალურად ვაშაკისმა. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. საია მზად არის კომუნიკატორთან ითანამშრომლოს და ყოველ ხუთშაბათს მოქალაქეთათვის აქტუალურ კითხვებზე გასცეს პასუხი. რაც შეეხება კონკრეტულ кейს, რომელიც ზედაც მოქალაქეს აინტერესებს სამართლებრივი კონსულტაცია, შემდეგნაირია, დაზღვევის ხელშეკრულების ამ შემთხვევაში ითვალისწინებს ორ სუბიექტს. ერთ შემთხვევაში ბანკი, ვინაიდან განვადების ბანკი იყო ის, ვინც რაც ეკუთვნოდა ნივთი, ამ შემთხვევაში მოქალაქე იყო ის, ვინც თანხას იხდიდა. შესაბამისად, მოქალაქეს საკუთრება წარმოიშვება მას შემდეგ, რაც განვადების თანხას დაფარავს. აქედან გამომდინარე, ბანკი როგორც მხარე იმყოფებოდა სადაზღვევო ურთიერთობაში სადაზღვევო კომპანიასთან. ვინაიდან ამ მოქალაქის ყოველთვიური განვადების თანხა ასევე ითვალისწინებდა საპროცენტო განაკვეთს, რომელიც იყო განკუთვნილი სადაზღვევო თანხისათვის, ანუ სადაზღვევო შენატანს პრემია ეწოდება ამას სამართლის ენაზე, და როდესაც მან ანუ განვადების თანხა დაფარა, იგულისხმება, რომ საკუთრების უფლება წარმოშვა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო მოქალაქე აღნიშნავს, რომ როდესაც მან განვადების თანხა დაფარა, მის შემდეგაც ახორციელებდა სადაზღვევო თანხის გადახდას, რომელიც ბანკის მეშვეობით ირიცხებოდა სადაზღვევო კომპანიაში. ხოლო რაც შეეხება, როდესაც სადაზღვევო შემთხვევა წარმოიქმნა, ამ შემთხვევაში იყო გარკვეული პრობლემა ანაზღაურებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ მანქანის ღირებულება საწყისი იყო 7000. აქ მნიშვნელოვანი არის პირველად ხელშეკრულებაში სადაზღვევო თანხად რაოდენობის თანხა იქნა განსაზღვრული, იყო $7000 თუ შედარებით ნაკლები. ამას ბუნებრივია გავიგებთ ხელშეკრულებიდან. სამწუხაროდ მე ხელშეკრულებაში ვერ გავეცანი, მაგრამ $7000 იყო განვადების, ასე ვთქვათ, თანხის გადახდის შემდეგ და საკუთრების უფლება როდესაც წარმოიშვა ამ ადამიანს სრულყოფილად, შესაბამისად იგივე პირობებით უნდა გაგრძელებულიყო ხელშეკრულება, რაც არსებობდა მანამდე. ეს პიროვნება აღნიშნავს, რომ მას დაუქვითეს, ანუ მას თავაზობენ უბრალოდ პირობას, რომ $1600 დაუფარავენ, ხოლო ანუ მანქანას დაუბრუნებენ. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ შეფასდეს სადაზღვევო შემთხვევის შედეგად რა ტიპის ზიანი წარმოიშვა, ანუ რაოდენობის ზიანი მიადგა. განმარტავ იმას, რომ სადაზღვევო თანხა შეიძლება იყოს $7000, შეიძლება იყოს $5000, მაგრამ სადაზღვევო შემთხვევის შედეგად ზიანის მოცულობა არ აღწევდეს ამ კონკრეტულ თანხას. როგორ ხდება დათვალა? ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. კონტრაქტში რა არის ჩადებული და როგორ შეიძლება მოქალაქემ თავი დაიცვას ამ შემთხვევაში? კი ბატონო. როგორც წესი, ანუ სადაზღვევო ხელშეკრულებაში კონტრაქტი აგრეგულირებს, რომ როდესაც სადაზღვევო შემთხვევა დადგება, ამის შესახებ აუცილებლად მაშინვე უნდა იყოს ინფორმირებული სადაზღვევო კომპანია. შემდგომში ავტომობილი თუ არის დაზღვეული ამ კონკრეტულ შემთხვევაში, უტარდება მას ტექნიკური დათვალიერება, კერძოდ ხდება მისი ტექნიკური ნაწილების შემოწმება. ამის შემდგომ უკვე გამოითვლება ის თანხის ოდენობა, თუ რაც არის აუცილებელი ამ ზიანის აღმოსაფრთხოლად. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება ზიანის მოცულობა თუ არის $7000-ზე ნაკლები, ამ შემთხვევაში და ეს გამოთვლილი არ უშუალოდ ექსპერტის შეფასებით, ამ შემთხვევაში მას აუნაზღაურებენ მხოლოდ იმ თანხას, რაც არის ზიანის მოცულობა. მაგრამ აქ იყო მეორე პრობლემა, რომ სადაზღვევო კომპანია ამ პიროვნებას, როგორც კონკრეტულ кейსიდან ჩანდა, სთავაზობს ახალ სადაზღვევო ხელშეკრულებას, სადაც ანუ სადაზღვევო თანხა იქნება ნაკლები $7000. მაგრამ ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან სადაზღვევო კომპანიამ თავის დროზე ავტომატურ რეჟიმში მოახდინა გაგრძელება და ის იღებდა სადაზღვევო პრემიას უკაცრავად, ითვლება, რომ იგივე პირობებით, რაც მანამდე ბანკთან არსებობდა, გაგრძელდა. თუ $1600-ზე მეტი არის ზიანის მოცულობა ამ ადამიანს, რა თქმა უნდა შეუძლია იდაოს სასამართლო წესით, შეიტანოს სარჩელი,
აქვე გეტყვით რომ ანუ იმ თანხაზე რა თანხაზედაც ის ედავება გადაიხდის დავისაგნის 3% და შემდგომ უკვე სასამართლო შეაფასებს იმ ფაქტობრივ გარემოებებს, ხელშეკრულებაში დათქმულ პირობებს და ამის შესაბამისად გამოიტანს კონკრეტულ გადაწყვეტილებას. გასაგები. უღრმესი მადლობა. შემდეგ кейსზე გადავიდეთ. ეს ეხება ბინის პრივატიზაციას. იმ შემთხვევაში, ანუ ჩვენ შემთხვევაში, ეს მაყურებელი, რომელსაც ეს პრობლემა შეიქმნა, აღმოჩნდა, რომ აქვს ბინა პრივატიზებული, თუმცა ასევე ავტომატურად ეს ბინა არის სხვაზე პრივატიზებული. როგორ შეიძლება ამ ყველაფრის დარეგულირება? მით უმეტეს ესეთი ტიპის პრობლემა ძალიან ბევრ ადამიანს აღმოჩნდა, რომ აქვს საქართველოში. ამ შემთხვევაში მე პატრონე ვინც არის, ვინც გწერს, ბინის ორდენი მასზე არის გაცემული. გასაგებია, უბრალოდ ერთ შესწორებას შევიტანს თქვენი კითხვაში, ანუ ამ ადამიანს პრივატიზირებული არ აქვს, ანუ ორდერი არის იმის საფუძველზე, რომ შემდგომში პრივატიზირებული. კი, ანუ პრივატიზირებული აქვს, მაგრამ ავტომატურად აქვს პრივატიზირებული. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ზოგადად ანუ ორდერი გაიცემოდა ხოლმე სახელმწიფო საბინაო ფონდში არსებულ ფართებთან დაკავშირებით ხდებოდა ხოლმე ორდერის გაცემა, ასევე კანონიერი მოსარგებლე შეიძლება იყოს ის პირი, რომელსაც რაიმე ინდივიდუალური ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი აქვს, რომ გადაეცა ან არსებობს საბინაო წიგნი. ანუ ეს დოკუმენტები არის ის დოკუმენტების ჩამონათვალი, რაც ადგენს კონკრეტულ შემთხვევაში კანონიერი მოსარგებლეების, ასე ვთქვათ, ჩამონათვალს. თუმცა შეიძლება კიდევ სხვა დოკუმენტებიც არსებობს. რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევაში, ვინაიდან ორდერით იყო კანონიერი მოსარგებლის, ასე ვთქვათ, უფლება დადგენილობს საცხოვრებელი ფართით ესარგებლა და შემდგომში მთავრობის დადგენილების შესაბამისად მერი არის უფლება მოსილი ორგანო, რომ გასცეს საკუთრების მოწმობა ამ ორდერის საფუძველზე. აქ პრობლემა იყო ის, რომ ამ ქალბატონს უთხრეს უარი, იმიტომ რომ სხვის საკუთრების უფლება იყო უკვე რეგისტრირებული. აქ არის გასარკვევი, თუ რის საფუძველზე მოხდა საკუთრების მოწმობის გაცემა სხვა პიროვნებაზე. ანუ როგორ შეიძლება ვთქვა, სხვა პიროვნებას ჰქონდეს რაღაც გარკვეული ტიპის საფუძები, როდესაც სხვაზე არის ბინა. გიპასუხებთ, ნუ ყოფილა პრაქტიკიდან გამომდინარე მსგავსი შემთხვევები, რომ ერთი და იგივე საცხოვრებელ ფართზე ყოფილა ორი უფლების დამდგენი დოკუმენტი გაცემული. ან შეიძლება რაღაც გარკვეულ ტექნიკურ ხარვესთან, ან თუნდაც შეცდომასთან ქონდეს საქმე. Ну, ეს უნდა მოიძიოს ამ ქალბატონმა, ანუ ჯერ უნდა მიმართოს საჯარო რეესტრს, ვინაიდან რეესტრის მონაცემები ითვლება საჯარო და ხელმისაწვდომია ყველასათვის, გამოითხოვოს ამონაწერი, რომლის საფუძველზე დგინდება საკუთრების უფლება და ასევე უფლების დამდგენი დოკუმენტები, რომლის საფუძველზეც მას საკუთრების უფლება წარმოეშვა. შემდგომში მან უნდა მოახდინოს, თუ აქ უფლების დამდგენ დოკუმენტად არის საკუთრების მოწმობა, რომელიც არის ასევე მერიის მიერ გაცემული, ოღონდ სხვა პიროვნებაზე, მას შეუძლია სადავოდ გახადოს სასამართლოს გზით და მოითხოვოს ამ საკუთრების მოწმობის ბათილად ცნობა. Ну, აქ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოებაც არის შესაძლებელი. თუ ამ ფართის რეგისტრირება მოხდა თვითონ მერიის მიერ და ადგილობრივ თვითმმართველ ერთეულზე დარეგისტრირდა საკუთრების უფლება, ხოლო შემდგომ აუქციონზე მოხდა გასხვისება, აუქციონზე შემძენი ითვლება კეთილსინდისიერ შემძენად და ასეთ შემთხვევაში მოქმედებს ობიექტური და სუბიექტური კრიტერიუმები, ხოლო რაც შეეხება და უფრო ართულებს სასამართლო პროცესის მიმდინარეობას. ობიექტური კრიტერიუმი არის, რომ ანუ მესაკუთრედ რეგისტრირებული არის, ანუ ის პირი, ვინც აღცხადებს აუქციონს და არ არის არანაირი საჩივარი შესული ამ ჩანაწერთან დაკავშირებით. და სუბიექტური კრიტერიუმი არის ის, თუ რა იცოდა თუ არა ამ ადამიანმა ის, რომ უფლების საკუთრების რეგისტრაცია განხორციელდა არასწორედ ან ყალბი უფლების დამდგენი დოკუმენტის მეშვეობით. თუმცა გარკვეულ შემთხვევებში, ანუ ეს მტკიცების ტვირთი არის მოსარჩელეზე, ანუ იმ ქალბატონზე, ვინც სადავოდ ხდის ამ შემთხვევაში ქალბატონზე, ვინც სადავოდ ხდის ამ საკითხს. თუმცა მე ვსაუბრობ ყველა კუთხით, შეიძლება სულაც არ იყოს ეს გარემოება, ვინაიდან ანუ შეიძლება არის სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს ასეთი გარემოება. ანუ ამ კითხვაში, რომელიც კონკრეტულმა მოქალაქემ გამოგზავნა, არ იყო ფაქტობრივი გარემოებები ამ მწურავად და შესაბამისად ვეხები თითოეული მხრიდან ამ საკითხს. გასაგები. კიდევ ერთი საკითხი დღესდღეობით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საკონკურსო პირობებში ვართ ჩვენ ყველა და ძირითადად ხშირად ცხადდება ვაკანსია, მე ამ ვაკანსიაზე ვაგზავნით ჩვენს მონაცემებს, მე არის რაღაც გარკვეული ტურები, შემდეგ უკვე გასაუბრება. ასეთივე გასაუბრებაზე აღმოჩნდა ჩვენი ერთ-ერთი მაყურებელი, ოღონ ეს ამ შემთხვევაში იყო ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ერთ-ერთ ვაკანსიაზე. შემდეგ გაიარა ყველა ის ეტაპი, გაიარა გასაუბრებაზე და გასაუბრებაზე
გამოცხადების შემდეგ დაურეკეს და უთხრეს, რომ ის არ აკმაყოფილებდა ყველა იმ კრიტერიუმს, რომელიც მათ ჰქონდათ. ამის შემდეგ ამ ადამიანმა უჩივა, იმიტომ რომ არის სააპელაციო ჯგუფი, სადაც შეუძლია რომ გასაჩივროს, თვითონ თვლის, რომ არის უკონკურენტო. რა შეიძლება გააკეთოს ამ შემთხვევაში ადამიანმა, როგორ უნდა დაიცვას თავისი უფლება იმ შემთხვევაში, თუ კი მართლა უკონკურენტოა? გასაგებია. მოკლედ ამ კონკრეტულ შემთხვევაში თავიდან განმარტავ ზოგადად კონკურსის პრინციპებს და ჩატარების მექანიზმს. ანუ კონკურსთან დაკავშირებით არსებობს მთავრობის 412 დადგენილება, რომელიც არეგულირებს კონკურსის ჩატარების წესს, საპრეტენზიო კომისიის შექმნის პროცედურას, იგივე საკონკურსო კომისიის შექმნის პროცედურას და იმ ძირითად კრიტერიუმებს, რომელთაც უნდა იხელმძღვანელოს კომისიამ კონკრეტული, ასე ვთქვათ, კონკურსანტის შეფასების დროს. ეს ძირითადი პრინციპები არის: კანონიერება, ასე ვთქვათ, გამჭვირვალობა, ობიექტურობა, სამართლიანობა და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევაში მოქალაქის პრეტენზიას, ვინაიდან აქ იყო შემთხვევა, რომ საპრეტენზიო კომისიაში მოახდინა მოქალაქემ გასაჩივრება, ეს მისი უფლება იყო და შესაბამისად საპრეტენზიო კომისიამ გასცა რეკომენდაცია, რომ შესაძლებელი იყო ამ პიროვნების ამ კონკრეტული ვაკანტური თანამდებობის ფარგლებში დანიშვნა. თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებას მთავრობის დადგენილებიდან გამომდინარე და მოუცემული საკანონმდებლო ბაზის, არსებული ბაზიდან გამომდინარე, იღებს თავად საკონკურსო კომისია. შესაბამისად საკონკურსო კომისიას აქვს იმის ბერკეტი, რომ გაითვალისწინოს ან არ გაითვალისწინოს, ასე ვთქვათ, საპრეტენზიო კომისიის გადაწყვეტილება. თუმცა მთავრობის დადგენილებაში არის ესეთი პუნქტი, რომ კომისია გადაწყვეტილებას იღებს საპრეტენზიო კომისიის დასკვნის გათვალისწინებით. ანუ გარკვეულ წილად მაინც აქვს ვალდებულება, რომ საპრეტენზიო კომისიის მიერ გაცემულ რეკომენდაციას ყურადღება მიაქციოს და გაითვალისწინოს. რაც შეეხება კონკურსის შედეგების გასაჩივრების მექანიზმს, ამ შემთხვევაში ამ პიროვნებამ უნდა გამოითხოვოს შემაჯამებელი ოქმი, რომლითაც კონკრეტულ ვაკანტურ თანამდებობაზე გამოვლინდა ერთი გამარჯვებული და მას უარიე თქვა თანამდებობის დაკავებაზე. შემდგომ ეს ოქმი ჩაბარებიდან ერთი თვის ვადაში უნდა გაასაჩივროს თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში და მოითხოვოს ამ ოქმის ბათლა ცნობა თანამდებობაზე დანიშვნა. თუმცა როგორც ასე ვთქვათ, საქართველოს არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე ხდება ხოლმე, თუ სასამართლო მიიჩნევს, რომ კონკრეტული ვაკანტური თანამდებობის ფარგლებში ამ მონაწილის შეფასება მოხდა არაობიექტურად, საკვალიფიკაციო მოთხოვნებთან შესაბამისობის თვალსაზრისით, აქ შეიძლება გქონდეს ის, რომ სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილოს არჩევი და დაუბრუნოს ხელახლა განსახილველად კომისიას. ან შეიძლება საერთოდ დაავალოს ახალი კონკურსის დანიშვნა. ანუ რამოდენიმე გზა არსებობს გადაწყვეტილების, რომელიც შეიძლება სასამართლომ მიიღოს. ანუ კონკრეტული საქმის გარემოებიდან გამომდინარე, რა შემთხვევაში კონკურსი ან თავიდან უნდა ჩატარდეს, ან უბრალოდ საქმე განიხილონ თავიდან? შეიძლება არ მოხდება სასამართლოს გზით. ანუ სასამართლო როგორც წესი, ანუ კონკურსანტს, რომელიც ასაჩივრებს, არ ნიშნავს პირდაპირ თანამდებობაზე, ან ავალებს, ასე ვთქვათ, კომისიას, რომ თავიდან მოახდინოს განხილვა და თავიდან გამოიკვლიოს ფაქტობრივი გარემოებები, ან არის მეორე შემთხვევა, როდესაც კონკურს მიიჩნევს ჩაშლილად, ანუ გააუქმებს კონკურს მთლიანი შედეგებით და დაავალებს ახალი კონკურსის დანიშვნას. ესე შესაძლებელია მოხდეს. გასაგებია. უღრმესი მადლობა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი ლაშა ჩალაძე, იურისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. უღრმესი მადლობა. ჩვენ ახლა მუსიკალური კლიპი უნდა ვნახოთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.